დღეს 7 აგვისტოა, ზუსტად 12 წლის წინ 2008 წლის 7 აგვისტოს რუსეთის საოკუპაციო ძალები კიდევ ერთხელ, რაც მოვითვალე მე-19 საუკუნიდან 77-ჯერ შემოვიდნენ საქართველოში. შემოვიდნენ სისხლით და შემოვიდნენ ჩვენი სახელმწიფოს დასამარცხებლად. პირველი ამბავი ნამდვილად არ გახსოვთ, თუმცა იცით ეს სწორედ მე-19 საუკუნის დასაწყისში მოხდა 1801 წელს ქართული სახელმწიფოს გაუქმება. იმ საუკუნის დასაწყისში 40-იან, 50-იან წლებამდე რუსეთი არბევდა, ანგრევდა და კლავდა საქართველოს იდეასაც კი კლავდა რეალურად, იმედსაც კი კლავდა, რომ ქართული სახელმწიფო ოდესმე აღდგებოდა. მანამდეც, განმავლობაშიც და მერეც იყო მაშინდელი ჰიბრიდული ომი, ბევრ ჩვენგანს გორია, რომ ჰიბრიდული ომი ახლა დაიწყო საქართველოს წინააღმდეგ. საქართველოს რუსიფიკაცია იყო, ქართული ენის ამოშანთვა იყო, ავტოკეფალიის გაუქმება იყო და 1918 წელს გარემოებათა და რამდენიმე დიდი ქართველის ძალისხმევით აღდგა სუვერენული ქართული სახელმწიფო და 3 არასრულ წელიწადში კიდევ ერთი ოკუპაციის შედეგად დაინგრა. ქართველი იყო მაგალითად აი ეს პირი, სერგო ორჯონიკიძე. ბევრი თქვენგანი ან ცოტა თქვენგანი იტყვის რომ კიო, არა, მე მგონია რომ არც სერგო ორჯონიკიძე ყოფილა ქართველი და არც მაგალითად სტალინი. ცხადი ეთნიკურობას არ გულისხმობ. რუსეთის იმპერიის სამსახურში ბრძანდებოდნენ ორივენი და სხვებიც და მათ, სწორედ მათ რუსებთან ერთად დაანგრიეს ქართული სახელმწიფო 1921 წელს. ის ქართული სახელმწიფო, რომელსაც ვერ მოესწრო მისი საფუძველ ჩამყრელი, ფუძემდებელი, ესეც შეიძლება ითქვას ილია ჭავჭავაძე. ასეც შეიძლება ითქვას სტალინის ომმა სწორედ ილია ჭავჭავაძესთან შეიწირა ქართული სახელმწიფო დღეიდან რომ მოვთვალოთ 99 წლის წინ. ასე დაიწყო საბჭოთა ბოროტების იმპერია საქართველოში, ბოროტების იმპერია მოგეხსენებათ საბჭოთა კავშირს ასე უწოდა რონალდ რეიგანმა და ასე გაგრძელდა სრული 70 წელიწადი. გარემოებათა ცივი ომის დასრულებისა და განსაკუთრებით რეიგანის, ტეტჩერისა და სხვათა პოლიტიკის გამო, აი რეიგანია, ტეტჩერია და ჰელმუტ კოლია და ჩვენი ლიდერებიც არიან, ზვიად გამსახურდია საქართველოს პირველი პრეზიდენტი ბერაბ კოსტავა 1999 წელს ტრაგიკულად დაღუპული პირი, აგრეთვე ქართველი ხალხისა და ცალკეული ლიდერების აკივ თქვი კიდე ძალისხმევით აღდგა დღევანდელი ქართული სახელმწიფო და რაც აღდგა, მას შემდეგაც კი ელცინის იქნება რუსეთი პუტინის თუ რომელიმე მომავალი ლიდერისა, ეს რუსეთი იბრძვის ჩვენს წინააღმდეგ. 29 წელია რაც დამოუკიდებელი ვართ და 29 წელია ჩვენ ვიგერიებთ ამ რუსეთს. გვაკლებს, როგორ ვერ გვაკლებს, მაგრამ ქართული სახელმწიფო ჩვენი ძალისხმევით ჯერაც გვაქვს. ასე გვებრძოდა დამოუკიდებლობის გარიჟრაჟიდან რუსეთი 91 წელსაც გვებრძოდა, 92 წელსაც, აი დღეს 7 აგვისტოა, 14 აგვისტოს არის უნდა გადავითვალო ახლა 28 წლის თავი თუ არ ვწდები აფხაზეთში ომის დაწყებიდან. 93 წელსაც გვებრძოდა და მთელი მე-20 საუკუნე ხო გვებრძვის და გვებრძვის. ასე იბრძვის 21 საუკუნის დასაწყისიდანაც რუსეთი ჩვენს წინააღმდეგ და ასე იომმა რუსეთმა 2008 წელსაც 7 აგვისტოა დღეს, სწორედ 7 აგვისტოს და არა 8 აგვისტოს, როგორც ხანდახან მიიჩნევენ ხოლმე და ამბობენ ხოლმე, დაიწყო ომი საქართველოში. რუსეთი რახანია შემოსული იყო, რამდენიმე დღით ადრე შემოვიდა და დაიწყო ბრძოლა ჩვენს წინააღმდეგ. მოკლედ კიდევ ერთხელ გამარჯობა, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ესაა ჩემი საავტორო გადაცემა კონტექსტი. რა უნდოდა, რატომ შემოვიდა რუსეთი სწორედ 7 აგვისტოს 2008 წელს? იმიტომ რომ სააკაშვილი იყო ფიცხი და მას ჰქონდა აგრესიული რიტორიკა? დაივიწყეთ. იმიტომ რომ ჩვენ შევუტიეთ ცხინვალის რეგიონს, ესეც დაივიწყეთ. იმიტომ რომ ნატოში გვიღებდნენ კი არა გაწევრიანების სამოქმედო გეგმას, ეგრეთ წოდებულ მეპს გვაძლევდნენ მალე და ეს შეაჩერეს, ესეც დაივიწყეთ მიუხედავად იმისა, რომ კარგი არგუმენტია ეს რეალურად 2008 წელს ბუქარესტში აპრილის თვეში გაიმართა სამიტი, რომელზეც ითქვა, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი, სხვადასხვა უკრაინასთან ერთად. უკრაინაში შევიდა უკვე 2014 წელს რუსეთი. 2008 წელს რუსეთი შემოვიდა მხოლოდ იმიტომ, ჩემი აზრით და არა მხოლოდ ჩემი აზრით, რომ შეეჩერებინა ქართული სახელმწიფო და ამ სახელმწიფოს განვითარება, მიუხედავად იმისა, რომ იმ პერიოდის საქართველოს თუ გულახდილნი ვიქნებით, ჰქონდა უამრავი პრობლემა.
რუსეთი თქვენი ბედნიერებისა და კეთილდღეობის დასამარცხებლად შემოვიდა საქართველოში. ესაა სიმართლე, ისევე როგორც ის, რომ საქართველოს სახელმწიფო არსებობს მიუხედავად ამ მავთულხლართებისა. და ისიც სიმართლეა, რომ ბედნიერებასა და კეთილდღეობისთვის თქვენ ყოველდღიურად იბრძვით ბედნიერებისა და კეთილდღეობისათვის. რუსეთმა მაშინ ვერ მიაღწია თავის მიზანს, ვერ გააუქმარა ქართული სახელმწიფოებრიობა, რასაც ის სიამოვნებით გააკეთებდა, რომ არა ქართული საზოგადოების ერთიანობა, თქვენი ერთიანობა, საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია უპირველესად ქართველი მეომრების, ჯარისკაცებისა და ოფიცრების თავდადებული ბრძოლა. 2008 წლის შემდეგ რუსეთმა მნიშვნელოვნად შეცვალა საკუთარი სტრატეგია და პირდაპირი სამხედრო აგრესია ჩაანაცვლა არაპირდაპირი აგრესიით. თუმცა რასაკვირველია, უარი არ უთქვამს კონვენციურ ომზეც, ანუ შეიარაღებულ დაპირისპირებაზეც. ჰიბრიდული ომი ასე ეწოდება მის ძველ ახალ ტაქტიკას სტრატეგიას, რომელიც თავის თავში მოიცავს ომსაც, საინფორმაციო მედია, პროპაგანდა ომსაც, ეკონომიკური ბერკეტების გამოყენებასაც, კიბერომს და თქვათ ფსიქოლოგიურ ზეწოლას იმისათვის, რომ ციხე, როგორც ამბობენ, შიგიდან გატყდეს და ჩვენ ვირხეოდეთ ვითარცა ლერწამნი ქართაგან ძლიერთა. ესეც შეიძლება ითქვას. აი მაგალითად სამწუხაროდ ბევრი ვინც საჯაროდ აფიქსირებს რომ ამერიკის შეერთებული შტატების იმპერია ან რომ ევროპა გვრყნის ან რუსეთი მართლმადიდებლური ქვეყანაა და ასე შემდეგ კგბ-შნიკი კირილის რუსეთზე ამბობენ სხვათა შორის ამას ეს ბოდვები აი ამ ორი ტიპის და კიდევ დუგინის და სხვათა მოგონილია თუ დავიჯერებთ ჩვენ დაუნებურად თუ უნებლიეთ ვართ სწორედ კგბ-ს, ფსბ-ს, გრუს მიერ წარმოებული ჰიბრიდული ომის პირდაპირი მნიშვნელობით მსხვერპლნი. და კიდევ, ყველაზე სერიოზული იარაღი, რაც კი გააჩნია რუსეთს ჩვენს წინააღმდეგ, ჩვენივე რიგებში განხეთქილების შეტანაა. ვიმეორებ, განხეთქილების, როცა უმნიშვნელო თემებზეც კი ჩვენ ვიწყებთ ლამის სამოქალაქო ომს ერთმანეთს უპირისპირდებით. მერვე კი არა 42 ხარისხოვან თემებზე შუბლებით ვაწყდებით, ვეტაკებით ერთმანეთს. კი ცხადია, კარგი კი არა, აუცილებელიც არის დემოკრატიულ საზოგადოებაში, რომ იყოს აზრთა სხვადასხვაობა, სხვადასხვა აზრი გქონდეს ამა თუ იმ საკითხზე, მაგრამ ერთი აზრი არ უნდა გქონდეს ცხადია, მაგრამ არის უმნიშვნელოვანესი თემები და საკითხები, რომლებიც უნდა გვაერთიანებდეს და რომლებზეც უნდა არსებობდეს საყოველთაო კონსენსუსი. რა საკითხებია ეს? არ გაგიკვირდება თუ ვიტყვი, რომ ეს არის უპირველესად სწორედ 1801 წლის ოკუპაცია, 1812 წლის ამბები, 1921 წელი, 1993 წლის თუ 2008 წლის მოვლენების შეფასება. შეფასება ყოველგვარი მაგრამის თუმცას და სხვა კავშირების გარეშე, ასე რომ უყვართ ხოლმე თქმა, წერტილის თუ ზახილის ნიშნის დასმა ამ წინადადების ბოლოს. ანუ წინადადება ასეთია 2008 წელს, მაგალითად რუსეთი იყო აგრესორი და იყო აგრესორი 1801 წლიდან. და კიდევ ოპონენტთა მიმართ სიძულვილი, ოპონენტთა განადგურება, განსხვავებულთა მიუღებლობა, დემონიზაცია, სიძულვილი ზენა, ქსენოფობია, ჰომოფობია ერთის მხრივ, მეორე მხრივ კორუფცია და ნეპოტიზმი, ეკონომიკური მაჩანჩალობა და განუვითარებლობა, მესამე მხრივ თქვა სახელმწიფო ინსტიტუტების ვერ გამართვა, ბჭყალებში ობიექტური მიზეზების გამო, რეფორმების, თუნდაც მტკივნეული რეფორმების გატარება თუ ვერ გატარება, თავარი ასევე მართლმსაჯულების სისტემის ვერ ჩამოყალიბება, სასამართლოს უსამართლობა, ბევრი რამის ჩამოთვლა შეიძლება, პროკურატურის პოლიტიზაცია, უუნარო სისტემის ჩამოყალიბება, ადამიანის უფლებათა უგულებელყოფა. აი ეს არის რუსეთის ინტერესი, ეს და კიდევ 1000 ამბავი და 1000 სტრატეგია აქვს შერჩეული რუსეთს ჩვენს წინააღმდეგ. რუსეთს ლენინის, სტალინის, ბრეჟნევის, ელცინის, პუტინის რუსეთს ჩვენს წინააღმდეგ. მას სურს და ამტკიცებს, რომ საქართველოს როგორც სახელმწიფო ვერ შედგა და ის შესაბამისად არ იმსახურებს ევროპაში თუ ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციას და შესაბამისად ის უნდა დარჩეს რუსეთის გავლენის სფეროში, რადგან რუსეთი ვიზიტელი უკაცრავად რუსულისთვის სამყაროს მეორე პოლუსია, ამასთან მართლმადიდებლობის მსველი, მისი სტალინისტურ, პუტინისტური, კირილეისეული მართლმადიდებლობა რა ვთქვი მე მისი ბოროტების იმპერიისა მეორეჯერ ვახსენებ ამ ტერმინს.